ახალი მემარჯვენეები რაიონებში გაზიფიკაციის პრობლემებს აპროტესტებენ. პარტიაში ამბობენ, რომ მოსახლეობას არ აქვს საშუალება სახლში ბუნებრივი აირის შეყვანის საფასური გადაიხადოს. მემარჯვენეები გაზის კომპანიების მონოპოლიაზეც საუბრობენ. პარტიის წევრ ლევან კალანდაძის განმარტებით სოკარი და იტერა გაზიფიცირების სტანდარტებსა და ფასებს საკუთარი შეხედულებებით ადგენენ. ახალი მემარჯვენეები მიმართავენ ხელისუფლებას და მოუწოდებენ ხელისუფლებას, რომ პრეზიდენტის ის განცხადება და ხელისუფლების ის ინიციატივა, რაც უკავშირდებოდა მოსახლეობის წვდომას, მოსახლეობისთვის გაზის შეყვანის პროცედურების გამარტივებას და გარკვეულწილად ფინანსური ტვირთის შემსუბუქებას, რეალობად აქციოს და მხოლოდ წინასაარჩევნო კამპანიად და წინასაარჩევნო დანაპირებად არ დარჩეს.